მე მართლა ყველას ვეუბნები ხოლმე რომ თქვენ კი არ გჯერათ, მაგრამ მართლა რეალურად ყველა ძალიან ლამაზად და ძალიან ლაღად ცხოვრობდა. ეს არც როგორ ხდებოდა. ყველა ასე ცხოვრობდა. მე სულ ყვები ისტორიას, დეიდა ჩემი მუშაობდა გაგრაში, დიდი სანატორიუმი საქართველოს იყო და იმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი იყო და აი ვამბობ რომ აი მე წავედი დეიდასთან სამსახურში ხარ, ეს სად დადიხარ აი მე დეიდასთან სამსახურში დავდიოდი ავსტრიელების მიერ აშენებულ ულამაზეს შენობაში. და აი ეს სილამაზე ესთეტიკა იყო მუდმივი, ყოველდღიურობის, აი ირგვლივ ყველაფერი ლამაზი იყო. ალბათ აი მანაც რაღაცნაირი საყრდენი მისცა ყველას ბევრი რამისთვის. აი შენი ყოფა აფხაზეთიდან თბილისში რადიკალურად შეიცვალა. მათ შორის ეკონომიური, მათ შორის სოციალური პირობები, ხო ლიკა? ხო შეიცვალა, აღარ ქვია, არა ხო. აი მოდი რა მითხარი ეს კონტრასტი, აი რად გადაიქცა? უბრალოდ ის დამთავრდა, წარსულს ჩაბარდა და ანუ სულ ვამბობ, რომ აფხაზეთზე ერთხელ ჩემ თავს პირობა მივეცი, რომ როდესაც ვილაპარაკებ, აი აღარ ვიტირებ მორჩა, იმიტომ რომ აღარ აი ყველა არ მინდა, იმიტომ რომ ყველა დავამბობს. ანუ ბევრი რაღაცა გადავლახე იმ პერიოდიდან, ბევრი რაღაცა დავივიწყე და ამას ეს მე მგონი უკვე ნელ-ნელა გადავლახე და ვიძახი, რომ აღარ ვიტირებ და ვილაპარაკებ მარტო ესე ძალიან დადებითად.